დიდი სისხლი, ცრემლი, გაჭირვება, ტკივილი, ამაყი სახით ერთმანეთს ვაყენებდით ამ ტკივილს. როგორ იქმნება დამოუკიდებელ სახელმწიფოში დამოუკიდებელი ქვეყნის საჯარისო ფორმირება? თითეული ჩვენგანი ალბათ ორი ხელით ვეწეოდით იმ თოკს, რომელი თოკითაც ამ ქვეყანას ვამუხრუჭებდით განვითარების გზაზე. უცებ მოხდა გასროლა და დღემდე გაურკვეველი ალბათ ვისი მხრიდან იყო ეს გასროლა და პირველი მსხვერპლი. რატომ არის აუცილებელი აფხაზეთში შესვლა მაშინ, როცა აგერ სამაჩაბლოს მაგალითი გვაქვს? ბევრი ჯავშან ჟილეც უკუღმა იცვავდა, იმიტომ რომ არ იცოდა როგორ ჩაეცო. როდიდან იწყება ბრძოლაში ისეთი ტიპის გარდატეხა, რომელიც გვანიშნებს, რომ ვაგებთ ამას? იქ რომ უაწერეს ხელი და ფიცირო დადეს, ეს დროშა ჩვენ გვაქვს. ფიცირადეს რაზე? რო დაიცავდნენ დედაქალაქს ბოლომდე. ქართველებისგან? ხო, ნუ ალბათ, აბა, ეხლა სხვაა.